გამარჯობა, მეგობრებო. მე ვარ დავეხი და მე ვარ ზავალისკი. თქვენ წინა ვიდეოზე დააგროვეთ საკმარისად ბევრი, ერთი საათის განმავლობაში თქვენ დააგროვეთ 4 ლაიკი და 3 გამოწერა. ამიტომაც მე ძალიან ბედნიერი ვარ ამის გამო და გადავწყვეტე კიდე ერთი ვიდეო გადამეღო თქვენთვის. კარგით, მოდი დავიწყოთ თამაში. დავიწყოთ. გინდა ეს კონტროლ. ე უცბუც დავიწყოთ რა უცბუც. აჰა, кая. დავიწყოთ. გიტყვი გურწყავ, ბიჭო. არ გაბედო ბიჭო, ე. ძედმე აუ ორი მირთხავს. აუ არა, მაინც მოკლავთ. ვერა ვარ მოკლავ. ვიტო ისინი მომკლავენ აქეთ. ისინი აქეთ მომკლავენ აქეთ. მოკლავე. ვაუ, უცხოენტელი ვაზდეოს, უცხოენტელი. აი, უცხოენტელი. ეე, რაკეტა გამომიშვირეს ამ ტერორისტებმა. მოდი, ერთი ეს ნახოთ რა არის პირველად მოკაკეთებული. რაო. Вообще, რგორგე ეგრეს ნიშნავდა. აჰა, კიპოვე. ოჟი. დაის სად გაქრა ხოლმე ტიპია. მოდი ჩაკუჩი ავიღო. და წავიდეთ. აი, თომე უფასო სადა. აი, ტრიე შენ. ეპიკ ტიპი. დავებე. აა, გავიგე. შეხარ ცუდი ბიჭი არა? აი, ცუდი ბიჭი ყოფილა. აი, ფარია, ფარი მაგარი რაღაცა. გარგით. უპროსი ტერორისტი. არა. ოე, кайდა ყმაო. ეე, кай, ყმაო. ოარო, კიდე მომკლეს. кай, გავცოცხლეთ და დავაყაროთ დრე. აა, ჩემიანი. ეე, ჩემიანს ხელი არ ახლა, ბიჭო. ო, უპროსი უდა მოკლა. უპროსი. იე, უპროსი მოკალი. იე. იე, უპროსი მოკალი. Double kill. ეო, ახლა მე ვარ უფროსი. აა, ეს ჩემიანია, ჩემიანს მე ვერ დავარტყა. აუ, რა უცებე შეძლებულზე გადავედით. ბუმ. შოკ. აი, კიდე ერთი. აუ, ნულა გავრა ფლიეს. ეს ნულა გავ. ლაგები მიყვამენ, ლაგები. აჰა, მოკალი. იეა. მაინც მოკალი. ეშ, საკუთარ მახეში გაება. კაია, ჩემი ამა მოკლა მასალია, მე არ მომიყოს, არა ბევრი დემეიჯი დავაკარგე. კაი, следующий вина. О, პირველ ადგილზე ვარ. აუ, როგორ გაფედე? Вообще, შენი ტი вина ვარ, მე ვარ უпросто рам шайкаше ხო. кай, да бомба выстрелит. Ао. Эй, садго, короче, ми хотмис пюре. Кай. Ой, кокурдит. Бичо миртқамен эс террористер. Аха. О, я. Вот я вообще мне бдоли, брат, вообще мне бдоли, а по этой ты магарити. Ага.
Чем вырубзала да могу да. Ау, иди эрти, а качта пирдапи. Шесан, просто шесан. Там тип там не мюк, она ям, а я. Эй, рари, вообще стоко. Лагас, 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 да, гинда чо лагеби. Амар гинда чо лагеби, ара, гинда лагеби. Давай, просто все мюк, отрадай, гам. Ау, ара, чем хвастер гай, гонаби, чем хвастер гай, ара, чем звали, я холасты. Ара, да уйгупе. Да уйгупе. Оздат, вообще, да, уара, расхвали, сказал. Да, гави, а, ще террориста. А, ще террориста, а, ще террориста. Ще пичой. Ще пичой. Вообще, цивина. Не, уара, рица свина. Дамасе, майнц первого на тигу зегалоги. Ара, о, мовики. Касса гебия, арапери, арапери, арминда. Вообще, арапери, арминда. О, касса гебия, мунцес. Иде ори минда да амрагатс гахне. Хо, амчес гахне. Кайме тира гокаберти чен ак. Ак, как, как, как. Ака хали рагай. А, ай, сахсан ахай. О, давай, ара, ай, сарбин рейс минда. Да, эса, отрятас, уасы Ок. А, утро поняли. Ос. Так и дорога за ружебия, ты пилоба ружебия. Тут кое-то там из гамма, плюс за ухаджа в арминда. Каек письмо Ариса. Ос за артиста, а ты сколько? Угу. Ты туда, сеть, я